ორი თვეა რას მიმდინარეობს. Როგორც ხედავთ, აქ სამუშაოები და მივაწყდით ინდალოცილი ბერების ნაკელიარებს, საჭურჭლეებია, ჭურები ამოდის. დაახლოებით 15 ჭური უკვე ვიპოვეთ. Არის რაღაც ხელსაწყოები, თიხის ნასხრევები, ამოჭდა სატრაპეზები, სასადილოები, სიმაგვარი და მეტი წინ უბრალოდ ჭურჭელს ინახავდნენ. Археологи апирებენ მოსლას და ისინი რომ მოძანდებიან უფრო გარკვეულ იტყვიან ალბათ ეპოქასაც რომელიც წლების იყო და ეს ყველაფერს დაასკვნიან археология.